რამდენიმე დღეში ანაკლია განმუხურ შეზაფხული საკურორტო სეზონი ოფიციალურად გაიხსნება 30 ივნისს დაგეგმილია სპეციალური ღონისძიებაც ადგილობრივები გასულწელთან შედარებით უკეთესი სეზონისა და ამინდის მოლოდინში არიან როგორ ხდება ანაკლია განმუხური 2023 წლის ზაფხული სეზონს ნახეთ რეპორტაჟი სამეგრელოდან Anaklia განმუხური საკურორტო ზონა ფაქტობრივად მზად არის დამსვენებლების მისაღებად. მოწესრიგებულია საშხაპეები, ველობილიკები, ჩოგბურთის კორტი, ფეხბურთის მინი და ქვიშის სტადიონი. მაშველები უკვე ადგილზე იმყოფებიან. განმუხურში სანაპირო ზოლი კენჭოვანია, ხოლო ანაკლიაში მაგნიტური სილა. სამზადებელი პერიოდის განმავლობაში ჩატარდა გეგმით გათვალისწინებული ყველა სამუშაო, სამუშაოები დამთავრებულია და ანაკლია განმუხურის ეს საკურორტო სეზონისთვის ველოდებით სტუმრების ჩამორჯანებას. თქვენ ხედავთ აქ მუშები მუშაობენ, მაგრამ ისინი ასრულებენ ყოველდღიურ რუტინულ სამუშაოს, რომელიც დაკავშირებულია ყოველდღიური გეგმის შესრულებასთან და პრაქტიკულად ჩვენ მზად ვართ ანაკლია განმუხურის ზღვის საკურორტო ზოლი მზად არის ტურისტებისა და სტუმრების მისაღებად. საკურორტო ზოლში კერძო მესაკუთრეებმა თავადაც მოაწესრიგეს კვების ობიექტები, ბუნგალოები და კაფებარები. მზად არის საბავშვო გასართობი ცენტრიც. ვართ მოტივირებული, ყველაფერი მაქვს აბსოლუტურად, მაქვს ელექტროენერგია, ყველაფერი აბსოლუტურად ყველანაირი ხელშეწყობა მაქვს. პლაჟი მოწესრიგებულია, ეს ჭორები რომ ანაკლია თურმე დაბინძურებულია და ჯარი დგას. ეს არის არასწორი ინფორმაცია. ხალხი ჩვეულებრივად ბანაობს, თავარია ამინდი იყოს. მეტი არანაირი პრობლემა ჩვენ არ გაგვაჩნია ამინდის გარდა. და მე ასე მგონია რომ ამინდის გამოვა და ყველაფერი კარგად იქნება. ანაკლია განმუხურის სანაპიროზე უკვე ათეულობით დიდი და პატარა სასტუმროა, სადაც სეზონისთვის მზადება უკვე დაასრულეს. ზოგიერთ საოჯახო სასტუმროში ნომრები აგვისტოს ბოლომდეა დაჯავშნილი. ზოგიერთები კი ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე საუბრობენ და დახმარებას ითხოვენ. მოვა ანაკლიაში დასასვენებლად, თქვენ ალბათ იცით, რომ ბულვარის ტერიტორია უკვე მზად არის ტურისტების მისაღებად, აკვაპარკი იხსნება 20 წში. ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ კვება ჩვენთან მოსულ სტუმრებს, მეგრული სამზარეულო. ამ ეტაპზე მაქვს 4 ოთახი, 4 კომფორტული ოთახებია, სველი წერტილებით და ყველანაირი კომფორტით ველოდებით ტურისტებს მაქვს ჯავშნები, რა თქმა უნდა. ჩვენ ვართ მომზადებული, არა მარტო მე, ჩემს ქუჩაზე და ანაკლიაში ზოგადად ჩვენ ვართ საოჯახო სასტუმროების მფლობელები მომზადებული, მაგრამ ცოტა ხელშეწყობა გვინდა ხალხ ბატონო. აი რაში? მუნიციპალიტეტიდან, კანალიზაციის სისტემის, შუქი მომარაგება. ანაკლია განმუხური რესორტის ხელმძღვანელობა აცხადებს, რომ ვიზიტორების მისაღებად მზად არიან და მთელი სეზონის განმავლობაში დამსვენებელს ბევრ საინტერესო მუსიკალურ და გასართო ფესტივალს პირდებიან. ყველა სასტუმრო არის მზად, ყველა კვების ობიექტი არის მზად. ანაკლია განსხვავდება თავისი კლიმატი და თავისი ლოკაციიდან გამომდინარე. ანაკლიაში კლიმატი არის აფხაზეთთან მიახლოვებული, ანუ ნაკლებად ნესტიანია. და რაც თავარი არის ანაკლიაში არის კიდე ბიოპროდუქტები, ანუ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტები. და რაც შეეხება ფასებს, ანაკლიაში რა თქმა უნდა არის საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასები, ეს ეხება სასტუმროებს და კვების ობიექტებს. როგორც ხედავთ, სახაზო სამაშველო ბიჭები არიან უკვე საგუშაგოებზე და სამორიგეობზე გასულები, ველოდებით ვიზიტორებს და წინ ველოდება ცხელი ზაფხული. ანაკლიაში იგეგმება წელს ერთი დიდი ფესტივალი და სხვა პატარ-პატარა რაღაც ღონისძიებები. ერთი კიდე საკმაოდ დიდი ღონისძიება იგეგმება უკვე თვის ბოლოს. 30 ივნისს ანაკლია განმუხურში ზაფხულის საკურორტო სეზონის სპეციალური ღონისძიებით გაიხსნება. ადგილობრივები გასულ წელთან შედარებით უკეთესი სეზონის და ამინდის მოლოდინში არიან.